გამოშვიდობის ეს იმედი ლაივია გიორგი ფუტკარაძესთან და მაგდანიკასთან ერთად. გამარჯობა, მთავარ ამბებს გიყვებით ისე როგორც არავის სხვა. ვითომ აღშფოთებული და ფსევდოგულწრფელი მოქალაქეები ისევ ნაცი აქტივისტები აღმოჩნდა რადიკალები ფასიანი ბულინგის სარფიან კამპანიას განაგრძობენ. დიდი რყევები დაიწყო მთავარ ოპოზიციურ პარტიაში, ამ კვირაში ხაბეიშვილი ჩამოვალა ბორანტეს, მაგრამ პოლიტიკური ჯამბაზების შოუ გრძელდება, წინასაარჩევნოდ არც ბოკუჩავა მოგვაწყდეს. დავიწყოთ ევროპარლამენტის არჩევნებით. ევროკავშირის ქვეყნების უმრავლესობაში საარჩევნო უბნები უკვე დახურულია, სრულად კენჭისყრა. დაახლოებით 2 საათში იტალიაში დასრულდება. 720 დეპუტატს 5 წლის ვადით დაახლოებით 360 მილიონი ადამიანი 4 დღის განმავლობაში ირჩევდა. შედეგების გამოცხადება გვიანღამით დაიწყება, თუმცა ზოგად კონფიგურაციაზე მსჯელობა წინასწარ გამოკითხვებზე დაყნობით უკვე შესაძლებელია. პოლიტიკურ ძალთა ბალანსის ცვლილება ევროპარლამენტში მოსალოდნელი არ არის. ყველაზე მსხვილი პოლიტიკური ჯგუფები, ევროპის სახალხო პარტია და სოციალ-დემოკრატები, უმრავლესობა შეინარჩუნებენ. ასევე ვარაუდობენ, რომ რეკორდული წარმომადგენლობა ექნება მემარჯვენე პარტიებს. შეიძლება ითქვას, რომ მთავარი ბრძოლა მესამე და მეოთხე ადგილებისთვის იმართება. ამ არჩევნებზეა დამოკიდებული ევროკავშირის აღმასრულებელი ორგანოს, ევროკომისიის მომავალი შემადგენლობას. უფრო დეტალურად, როგორია წინასწარი პროგნოზი და მოლოდინები, ჩვენ გვიამბობს ქეთევან ქარდავა, რამდენიმე წუთში ბრიუსელიდან ჩაკვირთვა პირდაპირ ეთერში. ამ გვირამ დაგვანახა, რომ ფაქტები აღქმების წინააღმდეგ და ისეთი აქტუალურია როგორც არასდროს. მოდი დავიწყოთ ფაქტებით. 7 ივნის ერთ-ერთმა ყველაზე გავლენიანმა ამერიკულმა ორგანიზაციამ ატლანტიკურმა საბჭომ საქართველოს მართველობის მიხედვით თავისუფალი ქვეყნების უმაღლეს კატეგორიაში დაასახელა. თავისუფლების ხანგრძლივი სარეიტინგო პროგრესით 2012 წლის შემდეგ საქართველო ევროპაში პირველ ადგილზეა. ერთი დღით ადრე კი სახელმწიფო დეპარტამენტმა 20-დან 30-მდე ქართველ პოლიტიკოსსა და ჩინოვნიკს სავიზო შეზღუდვები დაუწესა, ხოლო პრეზიდენტი ბაიდენი პრეზიდენტ მაკრონთან ერთად მართველ პარტიას მოუწოდებს პატივისცეს საზოგადოების სურვილებს ევროატლანტიკურ გზაზე დაბრუნებით. სანქციების ძირითად მიზეზად დემოკრატიისთვის ძირის გამოთხრის მცდელობა სახელდება, იმ დროს როდესაც ამერიკული ატლანტიკური საბჭოს გამოქვეყნებულ კვლევაში ვკითხულობთ, რომ საქართველოსთვის უმაღლესი კატეგორიის მინიჭება ისეთი კრიტერიუმებით მოხდა, როგორიცაა სამართლიანი არჩევნები, სამოქალაქო თავისუფლებები, პოლიტიკური უფლებები, კორუფციისგან თავისუფლება და ასე შემდეგ. უფრო მეტიც, თავისუფლების რეიტინგში საქართველოს ევროკავშირის კანდიდატ ქვეყნებს შორის ერთადერთია, რომელსაც თავისუფალი სტატუსი აქვს მინიჭებული, იმავე კრიტერიუმით შეფასებული მოლდოვა 7, ხოლო უკრაინა კი 79 ადგილით ჩამოქრჩება. არადა ამ კვლევის გამოქვეყნების დღეს ასევე ევროკომისიამ გვაცნობა, რომ მოლდოვამ და უკრაინამ ყველა პირობა შეასრულეს მოლაპარაკებების გახსნისთვის. ეს მონაცემები კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ევროკავშირის გადაწყვეტილებები დამსახურებაზე დაფუძნებული რომ ყოფილიყო საქართველოსთან, უკვე გახსნილი იქნებოდა გაწევრიანების მოლაპარაკებები. ასე შეაფასა პარლამენტის თავმჯდომარემ პროცესები, რომელიც ახლა ქვეყნის გარშემო ხდება. ის ფიქრობს, რომ ყველას მოუწევს ჭეშმარიტების აღიარება ზუსტად ისე, როგორც კანდიდატის სტატუსზე მოხდა. ახალი შემოსავლის წყარო რადიკალი აქტივისტებისთვის აღმოჩნდა, რომ ბულინგის კამპანია სარფიან ბიზნესად იქცა. თურმე ყოველ ატვირთულ ვიდეოში საშუალოდ $500 იხდიან, თუმცა საბოლოო ტარიფი მაინც პათეტიკის ხარისხზე, ემოციების დამაჯერებლობაზე და ოპოზიციური მესიჯების ტექსტთან ახლოს გადმოცემაზეა დამოკიდებული. ჩვენ ალბათ ვერ გავიგებთ, რამდენი ქულით შეაფასებს ნაცმოძრაობის ჟიური დეპუტატ ირაკლი ზარფოაზე თავდასხმას. ფაქტები თუ იმსჯელებთ, პერფორმანსი ჟანრის კლასიკაა, უმრავლესობის წევრს მაშინ ჩაუსაფრთხნენ, როდესაც ის არასრულწლოვან შვილს ელოდებოდა და სიტყვიერი შეურაცხყოფა უკვე ნახსენების ჟიურის მიერ დამტკიცებული ეპითეტების გამოყენებით მიაყენეს. ლიბერალური ფაშიზმის მორიგი გამოხტომა, ასეთი დიაგნოზი თავად ირაკლი ზარფოამ დასვა. სახმსჯელობაზე, მორალზე ან ადეკვატურობაზე საუბარი ზედმეტია, ეს ქცევა და ლექსიკა მხოლოდ ციბრალურს იმსახურებსო, თქვა დეპუტატმა. როგორც მოსალოდნელი იყო, აღშფოთებული გულწრფელი მოქალაქე პერფორმანსებში გამოცდილი აქტივისტი აღმოჩნდა და მართც ის არის გასაკვირი, რომ მოგვიანებით საკუთარ ფსევდოპატრიოტულ ემოციებზე საუბარი იმედის მიკროფონთან კატეგორიულად არ მოისურვა. ქრონიკამ იმის მტკიცებულებებიც მოიპოვა, რომ ეგრეთ წოდებული ახალგაზრდული პროტესტის მიღმა რადიკალი ლიდერებით განან სახელმწიფო უნივერსიტეტთან გადაღებულ კადრებში კარგად ჩანს, თუ როგორ აბარებს ანგარიშ დროაგირჩის წევრი ჯაფარიძეს და ხოშტარია შაბათის ტრადიციული პერფორმანსების მიმდინარეობის შესახებ, რომელიც როგორც ისეთ პრემიერ-მინისტრის ლექციებს ეძღვნება. მიმოწერაში დიდი წუხილია ხალხის სიმცირის გამო, მეტნი ვიყავით, მაგრამ წავიდნენ, სხვებიო აღიარებენ იმედგაცრუებული რადიკალი აქტივისტები. ამ კვირაში მოსალოდნელმა უბედურების ზარმა ჩამოკრა ხაბეიშვილი ჩამოვალა ბორანტეს. ამ ამბის გაგონების შემდეგ, რა თქმა უნდა, ყველას თვალწინ ჩაგვიარა კადრების რეტროსპექტივა: ლურჯი პალტო, კრივის გაკვეთილები, ხაბე ავტობუსში, ხაბე მეტროში, ხაბე შტატებში, რომელიც ინსტაგრამზე დადებულმა თავმოჭრილმა ფოტომ გადაფარა და მრავალი სხვა.
Ველიას სიხარულის განცეკვას პეტრე ცისკარიშვილს კიდევ ერთხელ არ გაუმართლა, აფსაიდში დარჩა სააკაშვილის კიდევ ერთი ფავორიტი, სოფო ჯაფარიძე, რომელიც ის პირველ ნომრად მიიჩნეოდა. გადადგომის ოფიციალური მიზეზი ჯანმრთელობის მდგომარეობა, არაოფიციალური მიზეზი ხაბე არჩევნებზე გასასვლელად ზედმეტად კომიკური პერსონაჟია. კოკუჩავას ახლა ბალანსის დაცვა მოუწევს კეზერაშვილის ფულს და სააკაშვილის მოთხოვნებს შორის, რაც შეეხება მის დადებით მხარეებს, შეუძლია იყვიროს ხაბეზე ხმამაღლა, მოაწყოს დებოში, გააკეთოს უფრო ოდიოზური განცხადებები და სააკაშვილი შეადაროს ხოლმე ნელსონ მანდელას, როგორც თეატრულ კერმა შეაფასა უტვინო შარლიანი კლოუნი, კაბიანმა კლოუნმა ჩაანაცვლა, ასე რომ არ მოიწყინოთ შოუ გაგრძელდება. ახლა კი დაპირებული ჩართვა ბრიუსელიდან, ქეთევან ქარდავა გვერდება პირდაპირ ეთერში. ქეთი, მოგესალმებით. ქეთი, როდის გვეცოდინება არჩევნების ოფიციალური შედეგები და წინასწარაში გიძლია გითხრა? ოფიციალური შედეგები მაგ დაგვეცოდინება ხვალ, მაგრამ წინასწარი შედეგები დღეს გამოცხადდება ევროპარლამენტში მოგვიანებით, რის შემდეგაც უკვე პოლიტიკური ჯგუფების ხელმძღვანელები გააკეთებენ განცხადებებს და ასევე პრესასთან გამოვა იპიპის კანდიდატი, ევროკომისიის პრეზიდენტობის კანდიდატი, უკვე მეორე ვადით ურსულა ფონ დერ ლაიენი. რაც შეეხება ამ დროს რა კონტურებია გამოკვეთილი, ვინც არის დაინტერესებული ევროპული პოლიტიკით, ის შედეგები, რაც ეგზიტ პოლებმა აჩვენა წევრი სახელმწიფოებიდან, მაინც სურპრიზი აღმოჩნდა. ყველაზე დიდი შოკი კი იყო მარი ლე პენის კანდიდატის გამარჯვება ეგზიტ პოლების თანახმად საფრანგეთში. ჟორდან ბარდელამ უკვე მიმართა ქვეყნის პრეზიდენტს, რომ მან მოისმინოს ხალხის ხმა და დანიშნოს რიგარეშე საპარლამენტო არჩევნები, ვინაიდან ვერ გაიმარჯვა ევროპარლამენტის არჩევნებში მაკრონის პარტიამ. იგივე და გერმანიაში, სადაც დამარცხდა ოლაფ შოლცის პარტია, ეგზიტ პოლების თანახმად მას აქვს 14%. ულტრამემარჯვენეების აღმასვლა, ეს შეიძლება ამ ეტაპზე ვთქვათ, რომ გამოკვეთილი არის, რაზეც იყო ყოველთვის საუბარი, როდესაც შედეგებზე მიანიშნებდნენ ექსპერტები ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში და ამას ძალიან ბევრი მიზეზი ჰქონდა. მათ ვერ მოიპოვეს უმრავლესობა, ამის მოლოდინი არ ყოფილა. უმრავლესობა არის მაინც იპიპის მხარეს და თუ დადასტურდა ის, რაც არის ეგზიტ პოლების თანახმად, მაშინ ნიშნავს, რომ სავარაუდოდ 181 ადგილს აიღებს იპიპი, 125-ს სოციალისტები და უკვე მესამე ადგილზე იქნება ბრძოლა და უფრო ხმამაღალი იქნება ულტრამემარჯვენეების ხმა, მათ ხმას უფრო ხშირად გავიგებთ და ეს შეეხება ძალიან ბევრ საკითხს, მიგრაციას, გაფართოებას, მიუხედავად იმისა, რომ გადაწყვეტილებას გაფართოების შესახებ და კანდიდატების მხარდაჭერაზე კომისიაში და ევროპულ საბჭოში იღებენ, მაგალითად გაწევრიანებას სჭირდება ევროპარლამენტის თანხმობა, რაზეც არ არიან მემარჯვენეები ისეთი მხარდამჭერები, როგორც მათი სხვა კოლეგები ევროპარლამენტში. ამიტომ წინააღმდეგობრივი განცხადებები და ამ კუთხით მათი გამოსვლები იქნება და მოსალოდნელია, რომ იყოს შემდეგ სხდომებზე და ასევე, რა თქმა უნდა, უკრაინის ხარდაჭერა, მიგრაცია უკვე ახსენეთ. ამიტომ შეიძლება ვთქვათ, რომ ამ ბოლო პერიოდში, ეს არის მეათე არჩევნები ევროპარლამენტის, ყველაზე დიდი პოლიტიკური ძრა არის და ეს უკვე ნათელია, ეს უკვე რეალობაა და თუ ეს დადასტურდა, ჩვენ ამის მომსწრე უკვე გავხდებით ღამე, როდესაც გამოცხადდება წინასწარი მონაცემები და დადასტურდება ის, რომ მემარჯვენეებმა უფრო მეტი ადგილი მოიპოვეს ვიდრე წინა არჩევნების დროს. ხეთი, საინტერესოა, უნდა ველოდოთ თუ არა სურპრიზებს უმაღლეს რგოლში, გულისხმობთ ცვლილებებს, როდესაც საუბარი იყო მათ შორის, რომ შესაძლოა ურსულა ფონ დერ ლაიენს არ ქონდეს ისეთი მხარდაჭერა, როგორც მოლოდინი გვაქვს ახლა, და მათ შორის ევროკომისრებთან მიმართებაში შესაძლოა ახალი კადრები გამოჩნდნენ, ასევე ჟოზეფ ბორელთან მიმართებაში იყო საუბარი. მოკლედ, სურპრიზებს ველოდებით თუ არა?
სურპრიზებს ველოდებით, ვინაიდან ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილი კონკრეტულად და თქმა უნდა დადასტურებით ვერავინ იტყვის ფონ დერ ლაიენის გარდა, თუ ვინ დაიკავებს ასე თქვა ტოპ ჯობებს, ანუ უმაღლეს თანამდებობის პირები ვინ გახდებიან, ვინ შეცვლის ჯოზეფ ბორელს, ვინ იქნება ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელი ან ახალი პრეზიდენტი ევროპულ საბჭოში, თუმცა იმ შედეგებიდან გამომდინარე, რაც ეგზიტ პოლებმა აჩვენა წევრი ქვეყნებიდან, ჩვენ ნახეთ, რომ უკვე იზეიმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა ის, რომ მას მიეცა უფრო მეტი შანსი იმის, რომ დაიკავოს მეორე ვადით ევროკომისიის პრეზიდენტობა. დანარჩენი კი გამოჩნდება ივნისში, როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ იმედის კვირაში ვისაუბრეთ ამაზე, დაინიშნა ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერების ოფიციალური ვახშამი. ამ ვახშმის დროს იქნება წარმოდგენილი პოზიციები, კანდიდატები, ყველა შეეცდება საკუთარი კანდიდატის მხარდაჭერას და სავარაუდოდ ივნისის ბოლოს უკვე გვეცოდინება, ვინ იქნება ჯოზეფ ბორელის შემცვლელი, ასევე როგორ დაკომპლექტება ევროკომისია. აბსოლუტურად ცვლილება იქნება, რა თქმა უნდა, ყველა კომისარი უნდა შეიცვალოს და ასევე გავიგებ, თუ ვინ დაიკავებს შარლ მიშელის ადგილს, მას ვადა 1 დეკემბერს ეწურება. დიდი მადლობა კეთი, დაგემშვიდობებით კეთი ქარდავა გვიანბო ევროპარლამენტის არჩევნების შესახებ. ახლა კი გადავდივართ მსჯელობაზე, უკვე შიდა პოლიტიკურ საკითხებზე. პირდაპირ ეთერში გვიერთდება გიორგი გამსახურდია. გიორგი, საღამოშვიდობისა. მადლობა რომ გასამართეთ ჩვენთან ერთად. გიორგი, მოდით დავიწყოთ აი ამ კვირის მთავარი მოვლენით. ეს არის სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილება სანქციების შესახებ, თუმცა უსახელო სანქციები გვაქვს, ეს შეიძლება უწოდოთ, იმიტომ რომ არ ვიცით კონკრეტული სახელები და გვარები, ვის დაუწესდა ეს შეზღუდვები, სავიზო შეზღუდვებზეა საუბარი. როგორ შეაფასებთ აი ამ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, ესეც სიმკაცრეს შეერთებული შტატების ხელმძღვანელობის მხრიდან? Ну, რაც შეეხება სანქციების თემას და პოლიტიკური ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებას შეერთებული შტატების, მოდი ესე ვთქვათ, ყოველთვის ვამბობდით, რომ ისევე როგორც ევროპარლამენტი, ასევე როგორც კონგრესი, არ არის რაღაცა ვიწრო, რაღაც პოლიტიკური ხედვების მქონე პოლიტიკური წარმონაქმნი, ხო? ანუ ხალხთა სიმრავლეა და იქ არ არიან რაღაც 5 და 6 ადამიანი წარმოდგენილი ჯგუფები და პოზიციები საქართველოს მიმართ არ წდება რამოდენიმე სენატორის ან რამოდენიმე კონგრესმენის მიერ, ხო? ამას სჭირდება გარკვეული უმრავლესობა. ჩვენ სამწუხაროდ ვიხილეთ იქ ისეთი პოლიტიკოსები, აი როგორიც არის დაუშვათ შალვანა თელაშვილი, აბსოლუტურად გაკოტრებული პოლიტიკური სპეკულანტი. ერთი დეტალი მინდა აღვნიშნო მას სააკაშვილის მთავრობის პერიოდში. კონსტიტუციური საფრთხების სპეციალური ანგარიშითა გულის ოპერაცია გაკეთებული, ღმერთმა დიდხანს ამყოფოს და ჯამრთელად დამყოფოს, რაზეა საუბარი, მაგრამ ეს არის ფაქტი. და შემდეგ, როდესაც ვერ იპოვა ასე ვთქვათ სახრავი ზვალი 2012 წელს და ჰქონდა გარკვეული მოლაპარაკებები გარკვეულ ადამიანებთან, ერე ეს ადამიანი გაბოროტდა და კადრულობს ყველაფერს. ეს ადამიანი ვიხილეთ კონგრესში, ჯერ რაინაზე საუბრობდა, ეს ინდივიდი მაინტერესებს. მეორე კიდე ვიხილეთ იქ ნატალია საბანაძე, რომელსაც თავისი ელჩობის პერიოდში ჰქონდა ორ არასამთავრობო ორგანიზაციაში CV წარდგენილი, ან წარმოგიდგენიათ მონკმედელს ჩვენი ქვეყნის მიმღებ ქვეყანაში ქონდა ორი CV შეტანილი ორ არასამთავრობო ორგანიზაციაში. აი ესეთი ხალხი ლაპარაკობდა და ესეთ ხალხს უსმენდნენ ჩვენ და სამწუხაროდ ჩვენი მეგობრები. რა თქმა უნდა, პრეტენზიები გამოთქმული იქნა ამაზე, მაგრამ ჩვენ არამც და არამც არ შევდივართ რაღაც აგრესიულ რიტორიკაში და ვცდილობთ, რომ ჩვენი სიმართლე კიდევ და კიდევ აუხსნათ და ამ ხალხის ნალაპარაკებზე წონაბი არგუმენტები ჩვენ. მაგრამ გიორგი, ჩვენ ნახეთ მხოლოდ ერთი მხარის პოზიცია ხელისუფლებისადმი კრიტიკულად განწყობილი ადამიანების მოსაზრებებს ისმენდნენ. როგორ ფიქრობთ, ანუ იქნება თუ არა იმის შანსი, რომ მაგალითად ელჩმა გააკეთოს განმარტებები იქ ამ ადამიანებთან? ეს ერთი. და მეორე, რაზე მიანიშნებს ზოგადად ეს ფაქტი, როდესაც ხდება ერთი კონკრეტული პოზიციის მქონე ადამიანების მოსმენა? Ну, რაზე მიანიშნებს და ეს ასე ვთქვათ პოლიტიკურ ბულინგზე მიანიშნებს, ასე ვთქვათ, რომ
აპრიორში გეუბნებიან, რომ არა ხარ მართალი, ხო? მომისმინე იქნებ რაზებსა უფრო. აი ამ ადამიანებს უსმენ აბსოლუტურად დისკრედიტირებულ პოლიტიკას, ხო და აი წარმოუდგენელ რაღაც წარმონაქმნებს ქართულ პოლიტიკაში, ხო? მითხარი და ნებისმიერ თემაში შემოვიდა დიალოგში განხეთქვა. არა, აპრიორი ამათი მესმის. გავიგე, მაგრამ სახელმწიფო დეპარტამენტი არის აღმასრულებელი როლი, ხო, გასაგები. მათთან რა თქმა უნდა კავშირი უნდა კონდეს ჩვენ დიპმისიას და უფრო აქტიურობისკენ უწოდოთ ნებისმიერ წარმომადგენელს ჩვენი აღმასრულებელი ხელისუფლების, მაგ კუთხით ვისაც ევალება, რომ უფრო მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ. მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ ეს ადამიანები დავარწმუნოთ, რომ ჩვენ ვართ მართლები, მაგრამ დამერწმუნეთ პრემიერის პოზიციაც მოვისმინეთ, რომ ამ ადამიანებს მოუწევთ იმ რეალობასთან შეგუება, რომ ეს არის სიმართლე. ჩვენ ამითი არაფერს არ ვაშავებთ, ეს არ არის არავის წინააღმდეგ მიმართული და ეს არის ჩვენი სუვერენიტეტის ხაზგასმა, სხვა არაფერი. და თვითონ იგივე ადამიანებს, ვინც აფინანსებს აი ამ არასამთავრობო სექტორს, თვითონაც უნდა აინტერესებდეს ეს ფული სად მიდის, ხო? და სად იხარჯება ეს ამერიკელების მიერ გადახდილი გადასახადები, სად იხარჯება? ვინმეს პირად კომფორტზე იხარჯება, რაღაცა ოდიოზურ გეგმებზე იხარჯება თუ მიზნობრიობა აქვს რამე? ან ეს ყველაფერი მათაც ხო უნდა აინტერესებდეთ, ანუ ლოგიკა ხო აქ არის, ხო? გიორგი, აი ეს გადაწყვეტილება შტატების თბილისში მართლგუნჩი ასევე შეფასდა როგორც გაკოტრებული ოპოზიციის გაცოცხლების მცდელობა, როგორც ერთგვარი მაშველი რგოლი რადიკალებისთვის. აი რამდენად ექნება ეფექტი ამ გადაწყვეტილებას? არ ამგონია, ანუ გადაწყვეტილება საარჩევნო ყუთთან უნდა მეიღოს ქართველმა ხალხმა, ხო? კიდევ ერთხელ ხაზგასმით ვიძახი, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ კი ბატონო, ხო თუ რამე არ მოგწონთ, მოდით რა აი ამ ქუჩის არეულობას და ამ რაღაცა მაიდნის ინსცენირებას, რომელიც გამორიცხულია, ბუნებაში არ მოხდება. ხოჯობია, რომ არჩევნებზე თუ გაქვს რესურსი, მოხვიდე, გაიმარჯვე და ნებისმიერი კანონი ადგე, შეცვალოთ, ან გაკ პრაქტიკაში, რომ საქართველოს კონსტიტუცია გაუპატიურებული გაქვს არაერთგზის და მათ შორის აგერ მარიამ საჯაიას და თინა ბოკუჩავას გამო, რომ პარლამენტში მოხვედრილიყვნენ. გიორგი, საინტერესოა სანქციების პოლიტიკის გაგრძელება როგორი იქნება, რადგან ჩვენ როგორც ოპოზიცია ანონსებს, ეს პოლიტიკა უფრო გაძლიერდება, იქნება მეტი სანქცირებული პირი და იქნება სხვადასხვა ტიპის სანქციები, რაც ბუნებრივია ორი ქვეყნის ურთიერთობას კიდე უფრო დაძაბავს. თქვენ რა მოლოდინი გაქვთ ამ ეტაპზე, როგორ გაგრძელდება ურთიერთობების დინამიკა? ამერიკის და საქართველოს ურთიერთობა არ დაწყებულა დღევანდელი ადმინისტრაციის პირობებში და არც მისით დამთავრდება. მას უფრო ღრმა საფუძვლები აქვს საქართველოს ისტორიაში. და მე მგონია, რომ კეთილგონიერი ხალხი გამოჩდება, რომლებსაც ეყოფა საღი აზრი, არ მინდა მე ხა დეტალებზე საუბარი, საქართველოს რა ამაგი და რა სიკეთე აქვს გაკეთებული თანამშრომლობის ნებისმიერ ეტაპზე, არ მინდა სამსახურების სპეციფიკაში, სიღრმეებში წავიდე, ნუ თავდაცვის სფერო ხო ისედაც ჩვენთვის ნათელია და ყველა ვიცით, მაგაზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ, მაგრამ საეთერო არ არის რა კეთდება სამსახურების ხრიდან და რა უნდა გაკეთდეს და გაკეთდება კიდეც და უნდა გაკეთდეს, რაზეა საუბარი. მაგრამ არ ამგონია, რომ მაგ სიღრმეებისკენ უფრო წავიდნენ. მე მგონია, ეს რაღაცნაირად დამაშინებელი ხასიათის ან რაღაც, აი თან არ მესმის ეს ენა რატო ამოირჩიეს ჩვენთან. თან მოდი რა, აი ვთქვათ, აი თქვენი ნათქვამი მინდა მოვიშველიო, რომ აი ამ გაკოტრებულ ხალხთან აი რა შედეგზე არის საუბარი? მათ ხო სხვებზე კარგად იციან, რომ პოლიტიკური მომავალი ამ ხალხს არ აქვს, ხო? შეიძლება ადამიანებს ქონდეთ ოცნებას და რაღაცა შეკითხები, მაგრამ ესენი ეზიზღებათ ხალხმა? ეს ხო ორჯერ ორი ოთხია, ვიცით, ხო? პარალელურად ჩვენ თვალს ვადევნებთ თუ როგორ იგეგმება ოპოზიცია არჩევნებისთვის. სალომე ზურაბიშვილის ქოლგის ქვეშ ხდება ეს ყველაფერი. ერთიან სიაზე ჯერჯერობით ვერაფერს ვერ ამბობენ, სხვათა შორის თქვენი შეფასება საინტერესო იქნება, მოხერხდება თუ არა ამ ერთიანი სიის ჩამოყალიბება, თუმცა ის რომ ერთიანი ფრონტი უკვე არსებობს, ეს აშკარა. აი რა წარმატებას მოუტანს ოპოზიციას სტრატეგია? ძირითადი, რადგან აი 10-15% არის ნაციონალური მოძრაობის ხელში,
ძირითადი მასა, ანუ იქ პირველ ათეულში მოსახვედრად ფულების ასე ვთქვათ გამაზვა და ასე შემდეგ, რაც არის პრაქტიკაში, მაინც ყველა მიეკედლება ასე ვთქვათ ნაცებს, ხო? და ეს 2-3%-იანი პარტიები, ხო, აი რაღაც თავის ამბიციებში დარჩებიან და გონია რომ ვერ შეჯერდებიან ამ საერთო სიაზე და სალომესაც ახლა რომ გონია რომ რაღაცა მანდილს მოირგებს და ლიდერის მანდილით მოგვევლინება, ეგ ნუ ცოტა კომიკურია ეს მისი თუნდაც მორალური ბიოგრაფიის მიხედვით, ხო? მაგრამ საინტერესო აქ ცვლილებები ნაციონალურ მოძრაობაში. ხაბეიშვილი ჩამოალაბორანტეს, ყველამ ვიცით. ეგ გოლი დაბადებიდან ჩამოალაბორანტებულია ეგ უკვე. მის ადგილას არის თინათინ ბოკუჩავა. რა შეცვლის ზოგადად და ხო არ ნიშნავს ეს, რომ აი დავასრულებ გიორგი მერე მიპასუხეთ, ნახეთ, ხომ არ ნიშნავს ეს იმას, რომ კეზერაშვილმა ამ ეტაპზე რაღაც ტიპის გავლენა ნები დათმო იმისათვის რომ აი ზუსტად მაგე მინდა და მეთქო მაგრამ რო იცოდეთ მე მაგ ინფორმაცია რო კოსტიუმი და კბილები დატოვეო და წადიო ხაბეს უთხრეს ხო და ანუ რა ხდება კეზერაშვილს ხო კეზერას ასე ვთქვათ ხო როგორც თვითონ ეძახიან ჟარგონზე რა ფულით დახარჯა იმ ფულის შედეგი ვერ დააყენა ამ საზოგადოებამ რომლებსაც ეს ფული მიცა ნუ შესაბამისად ნუ ეს გავიდა თამაშიდან და ნუ ეხლა თინა ბოკუჩავას მოსვლა ეს ეხლა მიშას და მისი ურთიერთობა ეგ ჩემი გასარჩევი არ არის მაგრამ ნუ ეს ნიშნავს რომ უკვე აშკარად აი მიშას ხაზი გამოიკვეთა ნაც მოძრაობაში ეხლა ხაბე რამდენადაც კომიკური და არარაობა იყო ნუ იმდენად იყო მართვადი ნუ კეზერაშვილის და აი მაგ დაჯგუფების ასე ვთქვათ ანუ ეგ სწორად აღნიშნეთ თქვენ ანუ ასე ვთქვათ მიშა მოაჭდა ეხლა ასე ვთქვათ პარტიას. ეგ კარგი, კარგი, რამდენი აი ეს ადამიანი გამოჩდება საჯარო პოლიტიკაში, ხო? აი იმდენ მინუსს მოუტანს თავის პოლიტიკურ ძალას, ისედაც მინუსებში წასულს, ხო? აი ხო ხედავთ აი ეს რაღა აქვთ დარჩენილი, აი ბულინგის ენა ეხლა აი ირაკლის თემა აიღეთ ზარქუასი, ხო? იქ ელისოს მიუხტენ ეს გაურკვეველი წარმომავლობის ვიღაცა ადამიანები თან იქ ქეთის დუმბაძეს რაღაცაზე აბულინგებენ და ანუ ერთი რა მაინტერესებს იცით რომ აი რუსულ კანონს ეძახიან ხო ქართულ კანონს და ამის გამო ხალხს აბულინგებენ და დსთ-ში საქართველოს შემთხვევები პოლიცაბჭოში უზით გია ბარამიძის სახით და იმას არ აბულინგებენ დსთ-ში ვინ საქართველოს შეათრია ის უზით პოლიცაბჭოში და ქართული კანონის მიმღებ დეპუტატებს ხო ქუჩაში დასდევენ და რა აქ ერთი ელისო ბოლქვაძეზე მეტი გაკეთებული ვიღაცა გაურკვეველი წარმომავლობის ტიპებს რო რაღაცა პერფორმანსი რო დადგეს იქ დეგოლის აეროპორტში ხო აი მამაზეა საქმე ეს არის ამათი ენა რა პოლიტიკა რა რეიტინგები საერთოდ სად ბანაობენ აი ვერ გამიგია მადლობა გიორგი. მადლობა ინტერვიუსთვის. გიორგი გამსახურდია გვერდებოდა პირდაპირ ეთერში. მას დავემშვიდობებით და მივესალმებით პეტრე მამრაძეს, რომელიც უკვე შემოგვერდა სტუდიაში საღამომშვიდობისას. საღამომშვიდობისას. ველოდებით თქვენ შეფასებას, რა პროცესი მიმდინარეობს ახლა ქვეყანაში? კანონი მიღებულია, სუვერენიტეტი გამტკიცდა, როგორც გვარწმუნებს მართველი გუნდი, მაგრამ ამ ფონზე დასავლეთის ძალიან მწვავე კრიტიკას ვისმენთ. ხო, რა პროცესს ვადევნებთ თქვენ? საინტერესო პროცესია ნამდვილად. დასავლეთში, პროვინციაში, ამერიკაში ეგონათ ნამდვილად ასე იყო რომ ახლა დაუქნებენ თით საქართველოს უსაყვედურებენ მიუთითებენ რა უნდა გაკეთდეს და გაკეთდებენ და აი ეს რო არ გაკეთდა ამან გამოიწვია როგორიცა დაბნეულობას რეაქციას რომ სახეს კარგავს ქვეყანა ერთი პატარა კლიენტი ქვეყანაა რომელსაც როგორც NGO-ს ეს კლიენტი მათი ტერმინია client state კლიენტი ქვეყანა როგორც NGO-ს ესა განიხილავდნენ NGO-ების დონეზე და უცებ რა ხდება. აი მიაქციათ ყურადღება არ დაასახელეს გვარები. დასანქცირებულების გვარები არ დაასახელეს. რატომ? დაასახელეთ. რატომ? არ უნდა თვითონ. იკავებენ ამაზე თავს, ვიდრე ეს ადამიანები გამოვლენ, იტყვიან, მოითხოვენ დასაბუთებას. საერთოდ ჩვენ ვიცით, რომ მოსამართლობის ნიაღვარი მოდის ეს წლები და ნახეთ, როცა სააკაშვილის დროს წერდნენ ყველაზე ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაციები რომ საქართველოს საერთოდ აღარ აყავს სასამართლო. საერთოდ, რომ ეს არის პროკურატურის ფილიალი, რომ განაჩენი გამართებელი არ არსებობს. როცა სტრასბურგის სასამართლომ განაჩენი გამოუტანა საქართველოს რეჟიმს, რომ სასამართლო შეკრულია აღმასრულებელთან და პარლამენტთან და სამივე ერთად ერთ მუშტად შეკრული
ფარავს დანაშაულებს. ეს ხო დაიბეჭდა. არავინ არ დასანქცირდა. როგორც კი საქართველოს სასამართლოს რეიტინგი სოფლიოში ამ ორგანიზაციების მიერ, ხო? იყო დასახელებული უფრო და უფრო მაღალი და ბოლოს იტალიას და პოლონეთს და ნუ უნგრეთს არ ლაპარაკობთ, უსწრებდით, ხო? აი მაშინ მოხდა დასანქცირება და პასუხი იმაზე რატო, სად არის აუცილებელი და საკმარისი პირობა. მაშინ ვისაუბროთ იმაზე, რა ბერკეტი შეიძლება იყოს სანქციები, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს ამ პროცესმა თუნდაც ქართულ პოლიტიკურ ლანდშაფტზე. იცით, არავითარი ბერკეტი ეს არ არის სინამდვილეში რეალური. აი ხელმოსაკიდებელი ბერკეტი ეს არ არის. თუ ეკონომიკური თო სხვა, მაგრამ ძალიან საინტერესო რამეა და შეიძლება ბევრ მარმიაცი ყურადღება. ქალბატონმა ანა წითლიძე ბძანა. რომ საქართველოს ხელისუფლება დასანქცირებულია. ეს ნიშნავს, რომ ხელისუფლება აღარ არის ლეგიტიმური. წერტილი. წესით და რიგით ეს პოლიტიკოსისთვის ნებისმიერ ეროვნულ სახელმწიფოში უნდა იყოს აი პოლიტიკური ხარაკირი. მოისპომით პოლიტიკოსი. პოლიტიკოს რომელს ხარ უცხო ქვეყანა სხვა დაასანქცირა ჩემი ხელისუფლება, ამიტომ ის ლეგიტიმურობა მორჩი, ხო ნახეთ? ლეგიტიმურობა ყველას შევახსენებ, იზომება იმით, იყო თუ არა არჩევნები შესაბამისად, ეს იგი საკმარისად თავისუფალი და ასკვათ კანონიერი. ბიბეტონა. ფოლოთან, ამის შემდეგ თუნდაც რომ ძალიან დაეცეს რეფორმების დროს ხელისუფლების რეიტინგი, ეს ლეგიტიმურობას არ მოქმედებს, მე შეიძლება გაიზარდოს ისე. ლეგიტიმურობა არის არჩეულია თუ არა ლეგიტიმურად. ეხლა იქიდან დაასანქცირეს, აღარ არის ლეგიტიმური. ეხლა ნახეთ, აი ეს თქვენს ვამდით ამ კითხვებს, აი გიორგის სულს ვამდით. ესე იგი, რა იცვლება ამით? გეგულებათ ვინმე საქართველოში მოქალაქეს დაასრულით 18 წელს მიღწეული, რომ იმის გამო რომ დაასანქცირეს ვიღაცეები, თან გვარს ვერ ამბობენ. ამის გამო შეცვლის თავის პოზიციას და ახლა ამ პოზიციას მისცემს ხმას. ეს ხო გამორიცხულია? გამორიცხულია, ძი. ეს აბსოლუტურად გამორიცხულია. ანუ ისევ თავის ამ სიმრავლეში რჩებიან. ამიტომ ეს დაასანქცირება არის სამწუხაროდ მე ძალიან მიჭირს ამის თქმა, იმიტომ რომ არ დაწყებოდა მართლა გუშინ ურთიერთობა ამერიკისა და საქართველოს იმ შეგახსენებთ 91 წელს რომ არჩეული იქნა ლეგიტიმურად პრეზიდენტი გამსახურდია პრეზიდენტი ნიქსონი მართალი უკვე აღარ მოქმედი მაგრამ ჩემპიონ პრეზიდენტებად მოგახსენებათ ჩამოვიდა აქ მაშინ როცა ჯერ SSR-ი დაშლილი არისო ჯერ მოსკოვი არ ცნობდა საქართველოს დამოუკიდებლობას ეს იყო დემარში რომელმაც დიდი აღშფოთება გამოიწვია მოსკოვში ჩამოდეს ნიქსონი და ხდება გამსახურდიას და ლაპარაკება მას როგორც პრეზიდენტს, ბატონო პრეზიდენტო ისე მიმართავს. ამ დროს SSR-ი დაეშალა მოგესწრებათ როდის? ხო? 91-11 წლის დეკემბერში. ნახვა წელსაც მეტი გავიდა. იქიდან დაიწყო. ამიტომ მიჭირს ამაზე აი ეს მრავალწლიან ურთიერთობა ხო მართლაც ძალიან ზვირფასი ორივე ქვეყნის ხო საქართველოს თამამინაბიჯი გადადგა მაგრამ ამით მისი პარტნიორული ღირებულება ხო არ უნდა იცვლებოდეს არ უნდა იცვლებოდეს მაგრამ რა შეიძლება და ეცით რეიგანის თანაშემწემ ცნობილმა მეცნიერმა და პუბლიცისტმა დაგ ბენდო დაწერა ახლა ამერიკაში წერილი სათაურით ამერიკის ამპარტავანი იმპერიალიზმი სრულიად გამოჟღავდა საქართველოს მაგალითზე და წამოვიდა ეს წერილები ეს კარგია ბრიუსელში წერილია რომ ეხლა ბრიუსელში ვამბობ აი ესე იგი საიტია ბრიუსელის ერთ-ერთი ხო ბრიუსელ სიგნალზე წერილია რომ მიმდინარეობს საქართველოს თვალთმაგცური დაშინების ფსელობა ორკესტრირებული თვალთმაგცური ორკესტრირებული დაშინების ფსელობა ამას რო გიწერენ ბრიუსელში იმიტომ რომ არიან ადამიანები, ვინც ხედავენ და გაუგნებლები არიან. თუმცა იგივე ბრიუსელიდან და განსაკუთრებით ევროპარლამენტიდან ჩვენ უმწვავე შეფასებებს ვიცმენდით მთელი თვეების და პრინციპში წლის განმავლობაშიც კი. უფრო მეტიც, აი ეხლა თითქოს ხომ მინდელდა იმ სტრასბურგის ერთი მეორე გადაწყვეტების შემდეგ მინდელდა კამპანია რომ აი სააკაშვილი წამებულია, აწამებენ, აშიმშილებენ, კლავენ კონგრესში ისევ გაისმა. ეოთოს წარმოადგენელი ვარ რომ მე პოლიტპატიმრების დარგშიო კაცმა თქვა იმ კოემა და გეუბნებით რომ ეს არის პოლიტპატიმარი რომელსაც სასტიკად ეტყობიან რა არის ეს? ბრიუსელში ცვლილებებია მოსალოდნელი, აი ხოლმე სრულდება ევროპარლამენტის არჩევნები და უკვე წინასწარ არის ცნობილი, რომ ეს ультраმემარჯვენე ძალები უფრო მაღალ ხარისხში იქნებიან წარმოდგენილი, პლუს გარკვეულ უმაღლეს თანამდებობის პირებზე სავარაუდოდ შეიცვლებიან ადამიანები. რა მოლოდინი გაქვთ ჩვენთან მიმართებაში რა თქმა უნდა?
ისეთ ბალანსი იცვლება და რა თქმა უნდა ჩვენ თანას მიმართებაში მე ველოდები მხოლოდ იმას რომ მოთმინება საჭირო რა თქმა უნდა არის გარდამტეხი და ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები იმიტომ რომ ზაობა ამ რადიკალური ოპოზიციისა რომ აპრიორი ამ არჩევნები გამოცხადდეს გაყალბებულად და ყველას მოუწოდებენ ქუჩაში იგივე მზაობა იყო რომ კანდიდატის სტატუსი არ მისცემენ ხო იმუშავეს რომ არ მისცა საქართველოს სტატუსი და იყო როგორი მზაობა ჩოხობიც როგორი ორგანიზაცია იყო და აი რომ არ მისცემენ და გამოცხადდება ყველანი ქუჩაში და ვიღებთ პარლამენტს რომ იდეფიქსის დონეზეა რომ უნდა შევარდეთ პარლამენტში ხო ნახეთ რა არშტურმიც იყო ხო ყველამ ნახა და ამით დამთავრდება ყველაფერი არა ახლა არჩევნებამდე თუ რაღაცა პროვოკაცია მოაწყვეს, ხომ მოაწყვეს, მაგრამ ისეთი პერიოდია ზაფხულია რაღაცა, ალბათ უფრო არჩევნებზე და ამისთვის ემზადებიან. ამისთვის ემზადებიან და ახლა მანამდე რო თქვათ, რომ სანამ დაალაგდება ევროპარლამენტი, სანამ რაღაცა ახალი ძნელი იმის თქვა, რომ რაღაცა რადიკალურად სხვანაირი უკეთესი იქნება ჩვენთვის. მაგრამ უნდა გაოზლოს ხალხმა და სახელმწიფომ და ხელისუფლებამ ამ არჩევნებს იმ ხრიფ რომ ჩატარდება ნამდვილად აი ნახეთ ახლა აი ახლა როგორი გამოქვეყნდა შეფასებები ხო იბედითაც იყო ატლანტიკანზე შეფასებები უკეთეს რომ ვერ ინატრებ არასოდეს არ ყოფილა ასეთი ეტყობა ამას ელოდებოდნენ ხომ რო სამხი რომ სანქციები დაედოთ ხო იმიტომ რომ ჯილდოს ნასვათ სანქციები პირველი ადგილი და ერთადერთი ქვეყანა თავისუფალი სრულიად თავისუფალი სახელმწიფო კანდიდატებს შორის. ჩვენ ლაპარაკებები იხსნება არა ჩვენთან, არამედ უკრაინასთან და მოლდოვასთან. აბსოლუტურად სწორი ნათქვამი იყო, მაშინ საუბრობდით ჩვენ. ეს რო ყოფილიყო ღირსებით, მერიტოკრატიით, საქართველოს ლაპარაკი არც უნდა ყოფილიყო წლების წინათ. იმიტომ რომ როგორც ახლა უკრაინა არის სადღაც 90000-ზე თუ რაღაც სადღაც და მოლდოვა სადღაც საერთოდ პირველია, ხომ? რაზეა ლაპარაკი? ხო მაგრამ გადაწყვეტილებები იღება პოლიტიკოსების მხრიდან. ეს პოლიტიკოსები როგორც ჩანს არა მხოლოდ ფაქტებს, არამედ აღქმებზე დაფუძნებულ გადაწყვეტილებებს იღებენ და კონკრეტულად პოლიტიკურ ინტერესებზე მორგებულს. შესაბამისად, რა მოლოდინი უნდა კონდეს ქართულ საზოგადოებას, მათ შორის წელს მოლაპარაკებები შეიძლება გაიხსნას, შეიძლება არ გაიხსნას, ანუ რა შეიძლება კონდეს ახლა მოლოდინი, როდესაც თვალყურს ვადევნებთ ამ ფაქტებს, რაც ჩამოთვალეთ და მეორეს არის ის განცხადებები, რაც ესმის. ის როგორ არის? ოდნავ გადაუხრევ და იქვე იქნება პასუხი. ჯერთი რომ საერთოდ ფაქტებს არ უყურებენ. ხდება იგნორირება ფაქტებისა. დასავლეთის პოლიტიკოსების მხრიდან რეგულარულად ეს წლები იგნორირება იმ ფაქტების, რომელსაც უდებენ მათი ორგანიზაციები. მე მესმის თქვათ, არაკ წამს და არაკ ჯერა თქვა საქართველოს სასამართლოს თქვათ. მაგრამ ბრიუსელის სასამართლო რო დაგიდასტურებს იმას, რომ საქართველოს სასამართლო იყო აბსოლუტურად ობიექტური და სწორი, როცა გაასამართლეს ენიკა გვარამია როგორც კრიმინალი. ერთი თვე გადის ამის შემდეგ, ერთი თვე. და ენიკა გვარამია მიწვეულია ევროპარლამენტში დგას ტრიბუნასთან და გარშემო ევროპარლამენტები ყირიან იმაზე, რომ აი ჩამოვიდა ოპოზიციის ლიდერი, რომელიც ისავს საქართველოს ენიკა გვარამია, არ ვიცოდე მაინც ვინ არის და ასაკეთებდა სააკაშვილი დროს, ხო? ენიკა გვარამია იცავს თავისუფლებას. დემოკრატიას ყირიან ისინი და განსაკუთრებით მასმედიის თავისუფლებას. როგორ ხდება? ეს ხო არ იყო ევროპაში ადრე. იგივე სააკაშვილთან დაკავშირებით, ხო, ჩვენ ნახეთ სტრასბურგის განჩენები, რომელიც საბოლოო ჯამში ერთგვარი ვერდიქტიც კი შეიძლება, სამუდამო ვერდიქტიც კი შეიძლება ითქვა სააკაშვილის პოლიტიკური კარიერისთვის, ხო? მაგრამ ფაქტია, პოლიტიკოსები ამას ასე არ უყურებენ. არბა ეს არის რა იცით? ეს არის ფეხქვეშ გათელვა იმ საკუთარი ფასეულობებისა და ფუნდამენტისა, რასაც აცხადებენ, რომ ევროგაერთიანება დგას. ეს მოხდა მხოლოდ ბოლო წლების განმავლობაში. ეს წარმოუდგენელი იყო ჯერ კიდევ 10 წლის წინათ, რაც მოხდა ევროპაში საზოგადოებრივად. ამიტომ არის ეს დოღილი, არის ის, რომ წერენ ევროპის წამყვანი მოაზროვნეები, მეცნიერები წერენ, რომ ჰიპერლიბერალიზმი თავისი თავის ჭამა დაიწყო და დადგა პოსტჭეშმარიტების ეპოქა, პოსტრუს. ამაზე მონოგრაფიების, რა ვიცი, მთელი წყებაა გამოსული. რა ხდება, რომ ჭეშმარიტება აღარ არსებობს, მხოლოდ შეფასებები. რაც მინდა იმას ვიტყვი დღეს. აი, არა მარტო ევროპაში. კერი დეგნას, ამერიკის სელს, რომ ეთქვა წლების წინ, რომ იცით რა, მე ამ ეს კანონი არ წამიკითხავს, არ წავიკითხავ, მაგრამ მე გეუბნებით, რომ ეს არის კრემლის კანონი და წერტილი. ნუ გაიწევდნენ მაშინ.
ეს ხوار შეიძლება ასე. ეს თქვენ უკვე ახსენეთ არჩევნების ლეგიტიმაციის საკითხი, როგორც ერთგვარი საბაბი აი მაიდანის სცენარის ჩართვის, ხო? ესე იგი, რა პროცესები ვითარდება? შედეგს აქ როგორც ხვდებით, ნაკლები მნიშვნელობა აქვს, მით უმეტეს რომ არანაირ გამარჯვების იმედი ოპოზიციას არ აქვს დღევანდელი მონაცემებით. შემდეგ რა ხდება უკვე? როგორც შემდეგ იყვირებენ, აი ეს არის შემდეგ. აი როგორც მოხდა 2020 წელს. ხომ გავსოთ ბოიკოტი, ყვირილი, სტოლტენბერგი ჩამოდის, ნატოს ხელმძღვანელი გემდივანი ამბობს, რომ თქვენ უნდა დაასრულოთ ეს პოლარიზაცია. რა პოლარიზაციაზე ლაპარაკი, ხო? მოთხოვნა წავიდეს თავრობა და მორჩა. ისე დავასრულებთ, ხო? ბოლო-ბოლო ხო გასკდა საპნის ბუშტვი, ბოლო-ბოლო ხო დაიღალნენ. ბოლო-ბოლო ხო თვითონ ელჩებმა თქვეს, რომ იყოს სამართლიანი და თავისუფალი არჩევნები და ასე შემდეგ. გაძლება საჭირო, იცლება ვითარება, თვითონ ევროპაში იცლება და შეერთებულ შტატებში იცლება. ისეთი სტატიები წამოვიდა, რაც ახლა დაგისახელეთ. რა დღით სათაური, ჰედლაინი ყველგან არის ეს სათაური, ამერიკის ამპარტავანი იმპერიალიზმი ასე იწყება. სათაურია, ვინც აქვია თვითონ სტატიისა. მაგრამ არის რაღაცა, რასაც მე მესმის, რომ ჩვენი ხელისუფლება სერიდება, რომ ხშირში რა თქვას და მე კი მაქვს უფლება კი არ ვალდებული ვარ. სააკაშვილის და ბიძამისის მიერ მოყვანილი რუსული артиლერია, ტანკები და რაკეტები დგას თბილისიდან 30 კილომეტრში. 40 წუთით არ სჭირდებათ, რომ მოვიდნენ აქ, რომ სჭირდებოდეთ. რამდენი წელიწადია პუტინის თანაშემწეს უდევს ხელმოსაწერად სამხრეთ ოსეთის ეგრეთწოდებული შეერთება დედა სამშობლოსთან შილოსეთთან. ი ყველაფერია, რეფერენდუმები, პლებისციტები, ცხინვალის ეგრეთწოდებული პარლამენტის მოთხოვნა, ყველაფერია აკლია მხოლოდ პუტინის ხელმოწერა. არაწერს. მაგრამ მზად არის. ორშაბათს ხვალ რომ მოაწეროს, ხვალ დუმა კენჭს უყრის, შეცვლილი იქნება ყველა როგორც ყირიმი და დამთავრდება ამით. ისეთ აი ამ ზღვარზე მიდის ამდენი ხანი ეს ხელისუფლება, რომელსაც ეს ტანკები არ მოუყვანია. ეს ხელისუფლება, რომელსაც ივანიშვილმა წელიწად ნახევრით გადაადებინა მაშინ ეს ოპერაცია ბოკერიას გეგმა და ამაზე დაწერა ყველაფერი, როგორ კითხეს ბოკერიამ სააკაშვილმა და მერაბიშვილმა. როგორ დაუმტკიცა, რომ ეს კატასტროფა იქნება, მე აღარ კითხეს და განახორციელეს, ხო? ეს. აი ეს ხელისუფლება აი ამ ზღვარზე მიდის, ახლა ნახეთ. ამ პირობებში როცა ფინეს გაყვანილი ყავდა საბჭოთა ჯარი მთლიანად და მაინც არავითარი კრიტიკა არ იყო საბჭოთა კავშირის არასოდეს. არავითარი კენჭისყრაში მონაწილეობა SSR-ის წინააღმდეგ არ ყოფილა პრაღაში რომ შეიყვანეს ჯარები. ფინეთმა თავი შეიკავა 68 წელს. აქ ამ ხელისუფლებამ იმედის ხელისუფლება ხმამის ევროპის საბჭოში რუსეთის წევრობის შეჩერებას. ამის შემდეგ ხმამისა რუსეთის გარიცხვას და რუსეთი გარიცხვეს. ამის შემდეგ გაეროში დაგმო აგრესია უკრაინის წინააღმდეგ. ეს მაშინ როცა სოფხეთმა თავი შეიკავა და აზერბაიჯანი მაშინ გავიდა დარბაზიდან, გესმით? და ამის შემდეგ მოხდა ის, რაც აი დღემდე აი ვერ გადახარშე, რასაც იტყვიან. საქართველო, ჩვენი ხელისუფლება გახდა ინიციატორი იმისა, რომ ჰააგაში დაწყებულიყო გამოძიება პუტინის წინააღმდეგ როგორც კრიმინალის წინააღმდეგ. 34 სახელმწიფო სულ თუმცა შეიძლება არის საქართველო, კი ბატონო ხელმოწერა. ამ ქვეყანას ასე შეიძლება მოექცენ? გასაგებია. ფინეთზე ხოხმას არიღებდი და ქვეყანას რომელსაც ეს ყველაფერი გაბედა იმ პირობებში რა პირობებიც არის, ხო? მაგრამ თვითონ ძალიან კარგად იციან, სანამ ეს ტანკები დგას, სანამ გეოპოლიტიკური ოპერაცია შეიძლება გაწევრიანებაზე, შეიძლება გელაპარაკონ თუნდაც 20 წელი. ხვალ გახსნიან, თუ ზეგ გახსნიან მოლაპარაკებას და გაგრძელდება. ნატოში გახსოთ? ასპირანტი, ასპირანტი პლუსი, ასპირანტი ორი პლუსი და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ გაწევრიანება არ მოხდება, სანამ ეს არ გადაწყდება. ამიტომ არ შემიძლია რა თქვა. როცა პანტერშინსკი გამოვიდა საქართველოს ევროგაერთიანების მისიის ხელმძღვანელი და თქვა, რომ მალე გავფართოვდებით სულ მალე და თქვენთან ერთად ქართველებო, თუ თქვენს გარეშე, ეს მხოლოდ თქვენზეა დამოკიდებული. ეს იყო ტყვილი და პოლიტიკური თაღდითობა. ეს იყო ის რას თავის დროზე საფრანგეთის დელეგაციის ხელმძღვანელმა რენე ვივიანიმ 1920 წელს ერთა ლიგაში თქვა, ყველაზე უღირსი პოლიტიკა არის ის, რომ ხალხს ჩაუნერგო რომ დაвихმარებით, მაშინ როცა არ დაвихმარებით. ამიტომ ვერ მივცემ საქართველოს გაწერინას ფას, იმიტომ მე უნდა დაвихმაროთ ერთა ლიგის მეათე პუნქტზე და ხო არ დაвихმარებით. ეს დეკემბერია 20 წლის 2 თვე უკლია წითელი არმიის შემოსვლას. პერჩინსკი და გასა ამბობს, ხოლო თქვენზეა დამოკიდებული და ეს კანონია გადამწყვეტი. შეკაიკაცო, გაიყვან ეს ჯარები საქართველოდან, ევროგაერთიანება ხარ თუ ნატო ხარ, ხო?
და ერთგაში გავაუქმებ ამ კანონს. ან და საფრანგეთი ჩავწერ. ცელდება ყველაზე ევროგაერთიანების ქვეყნების გასაგები. აი ეს არის დიდი თაღლითობა, ეს არის ორმაგი სტანდარტები და მე სულაც არ მიხარია, რომ ისე შეტრიალდა ყველაფერი, რომ ეს თვითარება და მიწევს ამაზე ლაპარაკი. მე მეგობრობდი დიდელჩებთან და მეგობრობდი ევროგაერთიანების ისეთ წარმომადგენლებთან, როგორც იყო დენის კორბოი, პერ ეკლუნდი, შესანიშნავი პრინციპული ღირსებით ახსოვს ადამიანები, რა ხდება დღეს. Post ჭეშმარიტების ეპოქა ევროპაში. დიდი მადლობა, პეტრე მამრაძე იყო ჩვენი სტუმარი, მას ვემშვიდობები და ჩვენ უბრუნდებით ევროპარლამენტის არჩევნებს. მედია უკვე ავრცელებს პირველად მონაცემებს არჩევნების შედეგების შესახებ და როგორც საერთაშორისო პრესა წერს, ევროპის სახალხო პარტიამ ევროპარლამენტში სავარაუდოდ 181 მანდატი მოიპოვა, 135 ადგილს მიიღებენ სოციალისტები და დემოკრატები, 82 მანდატით ევროპარლამენტში წარმოდგენილი იქნება პარტია განაახლებული ევროპა, ევროპელი კონსერვატორები და რეფორმისტები 71 მანდატს მიიღებენ. პარტია იდენტობა და დემოკრატია 62 ადგილით იქნება წარმოდგენილი, ეცახებათ მწვანეებს, ისინი სავარაუდოდ 53 მანდატს დააგროვებენ. ასევე საუბარი არის მემარცხენეებზე და საპროგნოზო მონაცემებით ეს იქნება დაახლოებით 34 მანდატი. აი, ეს არის პირველადი მონაცემები ევროპარლამენტის ახალი კონფიგურაციისა. ჩვენ შეგახსენებთ, რომ ახლა სრულდება სწორედ იტალიაში ევროპარლამენტის არჩევნები, კენჭისყრა და საბოლოო უკვე ოფიციალურ მონაცემებს ჩვენ ხვალ გავიგებთ. და კიდევ ერთი მონაცემი უშუალოდ საფრანგეთს უკავშირდება. ექსპოლების თანახმად საფრანგეთში ევროპარლამენტის არჩევნებში მარინ ლეპენის ეროვნული გაერთიანების პარტია გამოიმარჯვა მისმა კანდიდატმა და სწორედ ის მიიღებს ყველაზე მაღალ შეფასებას ევროპელი ამ მრჩევლის მხრიდან. საინტერესო პროცესები ვითარდება უკვეთ მაგ და განსაკუთრებით ხვალ უკვე როდესაც გვეცოდინება თითქმის სრული სურათი ამ პროცესების, მერე იწყება უკვე ევროპარლამენტში საკვანძო თანამდებობების გადანაწილება და რა თქმა უნდა გადამწყვეტი როლი ექნება მათ, ვისაც უმრავლესობა მოკლედ მომავალი ერთი თვე ევროპაში საინტერესო პროცესები განვითარდება. მე დაგლაივი დღეს ამით დასრულებულია. მადლობა რომ გიყურებთ.